გასამედით. ბაქტერიებს ქიმიის გზამკვლევის განხილვას, რომელიც ინფორმაციას გვაწოდებს იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ უნდა წარიმართოს ქიმიის სწავლება მესამე თაობის ეროვნული სასწავლო გეგმის შესაბამისად, როგორც საკლასო ოთახში, ასევე პანდემიის დროს. მე ვარ ხათუნა თოიძე, ეროვნული სასწავლო გეგმის დანერგვის ექსპერტი ქიმიის მიმართულებით. მინდა გითხრათ, რომ ვიდეორგოლში წარმოდგენილი სცენარი არის სარეკომენდაციო, იგივე პრინციპებზე დაყრდნობით შეგიძლიათ დაგეგმოთ განსხვავებული შინაარსის გაკვეთილები, სადაც აქტივობებს და რესურსებს საკუთარი სურვილით გემოვნებით შეარჩევთ და საჭიროებისამებრ მომართვეთ კლას და თქვენი მოსწავლეების თავისებურებებს. ახლა კი წარმოგიდგენთ ჩვენს გზამკვლევს. მანამ სანამ უშუალოდ დავიწყებთ გზამკვლევის განხილვას, შეგახსენებთ, რომ საგნობრივი საკითხები ერთიანდებიან თემებში. თითოეულ თემაზე ჩვენ წერთ ერთ თემატურ მატრიცას. ეროვნული სასწავლო გეგმის მიხედვით თემატური დაგეგმვის პირობებში კონკრეტული საკითხების გავლა ხდება კომპლექსური დავალებებით, რომლებიც თემის ფარგლებში შინაარსობრივად ეგმის ერთმანეთს. ეროვნული სასწავლო გეგმა არ არის შინაარსის ამოწურვაზე ორიენტირებული და არ მიგვიჩიტებს, რომელი საკითხი გავიაროთ, რომელი გამოვტოვოთ საგნისაფეხურებრივ მიზნის მისაღწევად. ამიტომ შეგვიძლია ჩვენ მნიშვნელოვანი და საკვანძო საკითხები ჩვენი შეხედულებისამებრ შევარჩიოთ, ოღონდ აუცილებელი პირობით უნდა დაიფაროს სტანდარტის აუცილებელი მთავარი საკითხები. ამიტომ თემატურ მატრიცაში კომპლექსური დავალებების რაოდენობა შეზღუდული არ არის. პირველ კლასში არის რამდენიმე მსხვილი თემა. პირველი წყალიხსნარები, მეორე ჰაერი და მესამე სამი ელემენტების ორგანიზების პრინციპები. დღეს ჩვენ განვიხილავთ პირველ თემას, წყალიხსნარები. და ამ თემის ფარგლებში შევთავაზობთ ჩვენ ოთხ კომპლექსურ დავალებას. პირველი ეს არის წყლის ფიზიკური თვისებების მნიშვნელობა ბუნებასა და ყოფაცხოვრებაში, მეორე ნარევი და ნაერთი, მესამე ხსნარების პროცენტული კონცენტრაცია და მისი როლი ადამიანის სხვადასხვა საქმიანობასა და ყოფაცხოვრებაში და მეოთხე წყლის დაბინძურება და დაბინძურებით გამოწვეული პრობლემები. მათი თავიდან აცილების ქსელი. კომპლექსური დავალება წარმოადგენს შუალედურ მიზანს სასწავლო პროცესში, რომელიც მიემართება სამიზნე ცნებებისაკენ. სამიზნე ცნებები გრძელვადიანი მიზნებია და განსაზღვრავს, რა მიმართულებით უნდა განვავითაროთ მოსწავლის ცოდნა. ქიმიაში სამიზნე ცნება გვაქვს. ესენია ნივთიერება, ფიზიკური და ქიმიური მოვლენები და ქიმიური თმა. თემის ფარგლებში სამივე სამიზნე ცნება უნდა დამუშავდეს. დღეს ჩვენ განვიხილავთ პირველი თემის მეორე კომპლექსურ დავალებას. ეს არის ნარევი და ნაერთი. და გადავიდეთ გზამკვლევის მომდევნო ნაწილზე. ანუ თემა არის წყალი და ხსნარები. თავარი საკითხი არის ნარევი და ნაერთი, ხოლო საათების სავარაუდო რაოდენობა არის 7. ძირითადი სახელმძღვანელო არის მერვე კლასის გრიფირებული. ძირითადი რესურსი არის მერვე კლასის გრიფირებული სახელმძღვანელო. მითითებული გვაქვს ავტორები და ტელესკოპის საინტერესო და სასარგებლო გაკვეთილები. თუმცა უნდა გითხრათ, რომ სახელმძღვანელო არის ძირითადი, მაგრამ არა ერთადერთი და არა მხოლოდ ამ კონკრეტულ შემთხვევაში. ძირითადი საკითხები ჩვენი არის ნარევის სახეები და ნარევის დაყოფის ხერხები. ძირითად საკითხებთან ერთად ჩვენ ვამუშავებთ ამ კომპლექსური დავალებით, ჩვენი კომპლექსური დავალებით ნარევის ნაერთი შემადგენელ კომპონენტების მასური და მოცულობითი წილის განსაზღვრას. დავალების ბაზე მუშაობის პროცესში განვიხილავთ და დავამუშავებთ ცნებებს, ნარევი და ნაერთი, ჰომოგენური, ჰეტეროგენური ნარევის დაყოფა. როგორც უკვე გითხარით,
სამის ნეცნება ჩვენ ვისაუბრეთ უკვე სამის ნეცნებაზე და ჩვენ კონკრეტული დავალება მიზნად ისახავს სამის ნეცნება ნივთიერების და სამის ნეცნება ფიზიკური და ქიმიური მოვლენების გააზრებას და გათავისებას, რომელთა დამუშავებით მოსწავლე სტანდარტულ განსაზღვრულ შედეგზე გადის. სამის ნეცნებებს თან ახლავს კვიდრი წარმოდგენები. კვიდრი წარმოდგენები ეს არის ზოგადი წარმოდგენები, რომლებიც უნდა ჩამოყალიბდეს მოსწავლის გონებაში ხანგრძლივი დროის განმავლობაში. კვიდრი წარმოდგენები შინაარსობრივად უკავშირდება სამის ნეცნებებს და მათ განზოგადებას წარმოადგენს. თითოეულ სამის ნეცნებას თავისი კვიდრი წარმოდგენები აქვს, რომლებიც როგორც ხედავთ დანიმრილია და გვიჩვენებს, აი კონკრეტულად ამ სამის ნეცნების დამუშავების დროს, რომელი კვიდრი წარმოდგენა მუშავდება. ახალი არაფერია იმაში, თუ ვიტყვით, რომ კომპლექსური დავალები ეროვნული სასწავლო გეგმის დანერგვის პროცესში ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს კომპლექსურ დავალებებს და პირდაპირ კავშირშია საგანკონსტრუქტივის თუ საგანმანათლებლო პრინციპებთან. კომპლექსურ დავალებაზე მუშაობა საინტერესო და სახალისო უნდა იყოს მოსწავლისათვის და მასწავლებლისთვისაც. ამიტომ კომპლექსურ დავალებაზე მუშაობის ან შექმნის პროცესში ყურადღებით უნდა შეირჩეს საჭირო აქტივობები, მეთოდები თუ რესურსები, დავალების სირთულის და მიზნის შესაბამისად. კომპლექსური დავალების განხორციელების პროცესში საკუთარ თავს ხშირად უნდა დაუსვა შეკითხვა, რამდენად საინტერესოა საკითხის ასე დამუშავება მოსწავლისათვის და ამ კომპლექსური დავალების დამუშავების შემდეგ მიღებულ ცოდნას რამდენად გამოიყენებს ჩვენი მოსწავლეები რეალურ ცხოვრებაში. კომპლექსური დავალება სრულფასოვანია, თუ კი იგი აკმაყოფილებს სამ მოთხოვნას. პირველი, პირობაში უნდა ჩანდეს საგანი, საკითხი. მეორე, კაფეოთ უნდა ჩანდეს პროდუქტი, რომელსაც მოსწავლე შექმნის იმის დასტურად, რომ მან საგნობრივი საკითხი კარგად გაიაზრა. და მესამე, ეს არის მასში უნდა იყოს ჩაშენებული კრიტერიუმი. კომპლექსური დავალების პირობაში უნდა იკითხებოდეს შეფასების კრიტერიუმები, რომლებიც განსაზღვრავს, თუ რა უნდა განაზოგადოს მოსწავლემ საგნობრივ საკითხთან დაკავშირებით, რა უნდა გაითვალისწინოს, რა უნდა წარმოაჩინოს თვალსაჩინოდ, რათა სამის ნეცნების მკვიდრი წარმოდგენების გააზრებამდე მივიდეს. შეფასების კრიტერიუმებით მოწმდება, რამდენად აქვს მოსწავლეს გააზრებული სამის ნეცნებები და მისი მკვიდრი წარმოდგენები. ჩვენი კომპლექსური დავალება ჩამოყალიბებულია, დავალების პირობა ჩამოყალიბებულია ასე. წყალი განა მხოლოდ ის უფერო სითხეა, ჭიქაში რომ ასხია. წყალია ოკეანები და ზღვები, რომლებიც ჩვენს პლანეტას თითქმის ფარავს. ღრუბლები და ნისლი, რომელთაც დედამიწაზე ყოველი ცოცხალისათვის მოაქვს ტენი. წყალია პოლარული ქვეყნების უსასრულო ყინულოვანი უდაბნოები. წყალია ჩვენს მახლობლად სოფლის ჭაში, ბიუროკრატე აკადულში, სამზარეულო ზონკაში, ტბილჩაიში თუ მინერალურ წყალში. ჩამონათვალი შორსწაგი ყვანს, თუმცა ჩამონათვალთაგან რუკნაზე შეიძლება ვთქვათ, რომ სუფთა ნივთიერებაა, გინახავს სუფთა წყალი. მიცემული ინსტრუქციების მიხედვით ჩაატარეთ ქიმიური ექსპერიმენტები ნარევისა და ნაერთის თვისების გამოკვლევასა და ნარევის შემადგენელ კომპონენტებად დაყოფაზე. გაფილტრა, გამოკრისტალება და სხვა. მოამზადეთ ექსპერიმენტის ამსახველი ფოტომასალა და კვლევის შედეგებზე დაყრდნობით წარმოადგინეთ ნაშრომი თემაზე ნარევებისა და ნაერთების მნიშვნელობა ყოფაცხოვრებასა და ბუნებაში პოსტერის სახით და პრეზენტაციას თან დაუმთავრებთ ექსპერიმენტის ამსახველი ცდის ოქროს. ნაშრომში, ნაშრომის პრეზენტაციისას ხაზგასმით წარმოაჩინეთ, როგორ განვასხვაოთ ნივთიერებები ერთმანეთისაგან. შეფასების ამ კრიტერიუმით მუშავდება სამის ნეცნება ნივთიერების პირველი და მეექვსე კვიდრი წარმოდგენა და სამის ნეცნება ფიზიკური და ქიმიური მოვლენების პირველი და მეორე კვიდრი წარმოდგენა.
როგორ განვასხვაოთ ნარევი ნაერთისაგან? მუშავდება სამიზნეცნებანიერების პირველი მეექვსე ნიერვები წარმოდგენა და ფიზიკური და ქიმიური მოვლენის პირველი და მეორე მკვიდრი წარმოდგენა. რა კავშირია ნარევების დაყოფის ხერხებსა და მათ შემადგენლობაში შემავალი ნიერვების ფიზიკურ თვისებებს შორის? რა გამოყენებას პოულობს ნარევების დაყოფის ხერხების ცოდნა ყოფა ცხოვრებაში? მუშავდება სამიზნეცნება ნივთიერების პირველი და მეექვსე და სამიზნეცნება ფიზიკური და ქიმიური მოვლენის პირველი და მეორე მკვიდრი წარმოდგენა. არის თუ არა ბუნებრივი ნარევების დაცვა, ჩვენი სიცოცხლის დაცვა და რატომ? თქვენ თვითონ რას აკეთებთ გარემოს დასაცავად? როგორ გამოიყენებთ ამ კუთხით მიღებულ ცოდნას და რას ურჩევთ მეგობრებს? მუშავდება სამიზნეცნების პირველი და მეექვსე კვიდრი წარმოდგენა. კარგად რომ გავიაზროთ კომპლექსური დავალების სხვადასხვა კომპონენტებს შორის კავშირი, თუ როგორ ანუ როგორ წარმართოთ სასწავლო პროცესი, დაგვეხმარებაა ეს სქემა, სადაც კარგად ჩანს მიმართება კომპლექსური დავალების პირობიდან გრძელვადიან მიზნებამდე, სამიზნეცნები და მისი კვიდრი წარმოდგენების ჩამოყალიბებამდე. სქემაზე მოცემულია კომპლექსურ დავალებაზე მუშაობის პროცესი, რომელიც იწყება კომპლექსური დავალების პირობის გაცნობით. ეს ეტაპი არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ მოსწავლემ კარგად უნდა გაიაზროს, რა დავალების შესრულება მოუწევს მას ამ თემის ფარგლებში, რა შემოქმედებითი პროდუქტის სახით უნდა წარმოადგინოს. საგაკვეთილო პროცესი გაწერილია დეტალურად ბიჯებში და გაკვეთილების მიხედვით. ყველა ჩვენი ცდილობა მიმართულია იქეთკენ, რომ მოსწავლეები გავედნენ ეროვნული სასწავლო გეგმის გათვალისწინებულ შედეგზე, ჩამოუყალიბდეთ სამიზნეცნებების მკვიდრი წარმოდგენები, რისთვისაც ვიყენებთ სხვადასხვა რესურსებს. ეს იქნება რესურსების სახელმძღვანელოდან დამატებითი რესურსები თუ სხვადასხვა ტიპის სახალხო აქტივობები, რომ მოსწავლეთა ჩართულობა და ინტერესი იყოს ძალიან მაღალი. ხოლო სულქვე და ბოლო სული, ეს არის საკვანძო შეკითხვა, რომელიც მიგვანიშნებს, თუ რა შეკითხვაზე უნდა ფიქრობდეს მოსწავლე კომპლექსური დავალების შესრულების პროცესში. საკვანძო კითხვა ორიენტირებულია სამიზნეცნებებზე, რომლებიც მათ უნდა მიიყვანოს მოსწავლე თემის მკვიდრი წარმოდგენებამდე. საკვანძო კითხვა არის მაორგანიზებელი კითხვა და ყველა აქტივობა მიმართული უნდა იყოს საკვანძო კითხვის პროვოცირებაზე. ხოლო როდესაც კომპლექსურ დავალებაზე მუშაობას დაასრულებს მოსწავლე, მას უნდა ჰქონდეს პასუხი საკვანძო შეკითხვაზე. გადავიდეთ მომდევნო ნაწილზე ჩვენი გზამკვლევის. ეს არის ცხრილი, რომელშიც სამი სვეტია, ანუ სამჯერი სამსვეტიანი ცხრილს განიხილავთ. ახლა ამ ჩვენ ცხრილში პირველ სვეტში მოთავსებულია აი რესურსები, ანუ აქ მოცემული რესურსები ჩვენ დაგვჭირდება აქტივობების განსახორციელებლად, დაგვეხმარება აქტივობების განხორციელებაში, რომელიც მეორე სვეტშია ნაჩვენები. უნდა გითხრათ, რომ ეს არის იდეები აქტივობებისათვის, ანუ ჩვენ გთავაზობთ იდეების სახით, შეგიძლიათ გამოიყენოთ იმ ფორმით, რა ფორმითაც ჩვენ გთავაზობთ, შეგიძლიათ შეხედულებისამებრ შეცვალოთ. და მესამე სამიზნე ცოდნის კონსტრუირებაზე ორიენტირებული შეკითხვები, რომელიც გვიჩვენებს, თუ რა მიზანს ემსახურება ეს აქტივობები. ანუ რატო, ესე იგი, ჩვენ ვახორციელებთ ამ აქტივობებს. სამიზნე ცოდნის კონსტრუირებაზე ორიენტირებული შეკითხვები, აი რა კითხვები დაგვეხმარება ჩვენ ამ შემთხვევაში და რა პრინციპით არის შერჩეული ეს კითხვები. უნდა გითხრათ, რომ ცოდნა, ეს არის ცოდნის სამი კატეგორიის ერთიანობა, რომელიც პასუხობს სამი ტიპის შეკითხვას: რა ვიცი, როგორ შევასრულო, როდის, რატო, რა შემთხვევაში. ანუ ცოდნის სამი კატეგორია ვიცით, რომ ისენია: დეკლარატიული, პროცედურული და პირობისეული.
დეკლარატიული ცოდნა გულისხმობს თეორიულ ცოდნას, რომელიც ვერ უზრუნველყოფს ცოდნის პროცედურულ გამოყენებას. ცოდნის რეალიზების საშუალებას გვაძლევს ცოდნის მეორე კატეგორია, ანუ პროცედურული ცოდნა, ხოლო პირობისეული ცოდნა უზრუნველყოფს მიღებული ცოდნა, რა შემთხვევაში, რა პირობებში გამოვიყენოთ და რატომ უნდა გამოვიყენოთ, ესე იგი ცოდნის ადეკვატურად გამოყენების საშუალებას გვაძლევს. ამიტომ კითხვები უნდა შეიცავდეს ცოდნის სამივე კატეგორიას. კითხვებს გავწერთ ნაბიჯების მიხედვით და შემდეგ შევურჩევ საჭირო აქტივობებს და რესურსებს. ეს ჩვენი ცხრილი ორ ეტაპიანია. პირველი ეტაპი ეს არის კომპლექსური დავალების ფორმა, ანუ როგორ წარმოვაჩინოთ საკუთარი ცოდნა შესაძლებელ საკითხთან დაკავშირებით. ანუ პირველი ეტაპი ეხება შემოქმედებითი პროდუქტის შექმნის პროცესს. ვაცნობთ მოსწავლეებს კომპლექსური დავალების პირობას და რა პროდუქტი უნდა წარმოადგინონ მოცემულ შემთხვევაში. ჩვენ შემთხვევაში მოსწავლეებმა უნდა წარმოადგინონ პოსტერი, თუმცა შეიძლება მათ მიიცეთ არჩევანის უფლება, თავად გააკეთონ არჩევანი, რა ფორმით ჯობია ამ შემთხვევაში ნაშრომის წარმოდგენა. სასურველია მოსწავლეებს კითხოთ აქ თუ არა წინარე გამოცდილება ამ სახით ნაშრომის წარდგენის, მივაწოდოთ ინსტრუქცია დეტალურად, ამაში ჩვენ დაგვეხმარება რესურსები მომულების სახით. მაგალითად, ინტერნეტ გაზეთ მასწავლებელი ჯიში განთავსებული ძალიან საინტერესო სტატია ირინე ნადირაშვილის როგორ შექმნათ პოსტერი, სადაც დეტალურად არის გაწერილი პოსტერი, როგორ უნდა შექმნათ და სხვადასხვა ვიდეოგოლები. Easel პროგრამის ვიდეო გაკვეთილი, ასევე კიდე მეორე, ანუ არჩევანი ძალიან ბევრია ამ შემთხვევაში. გადავიდეთ მეორე ეტაპზე, ეს არის კომპლექსური დავალების შინაარსი. მეორე ეტაპი წარმოადგენს ცნებასთან და ცნებებთან დაკავშირებული მკვიდრი წარმოდგენების დამუშავებას. ნაბიჯები, ანუ მეორე ეტაპში ნაბიჯების სახითაა ჩაშლილი ეტაპი. ნაბიჯები წარმოადგენს შეფასების კრიტერიუმებს, რომლებიც ჩაშლილია კომპლექსური დავალების პირობაში, ნაშრომში, ნაშრომის პრეზენტაციისას ხაზგასმით წარმოაჩინოთ ქუდის ქვეშ. ანუ შეფასების კრიტერიუმებით მოწმდება, რამდენად აქვს მოსწავლეს გათავისებული სამიზნეს ცნებები და კვიდრი წარმოდგენები. პირველი ნაბიჯი ამ შემთხვევაში ეს ჩვენი კომპლექსური დავალების პირველი შეფასების კრიტერიუმია და ცხრილში ქვემოთ გაწერილი სამივე სვეტში მოცემული მასალები, ეს იქნება რესურსი, დები აქტივობისათვის თუ სამიზნეს ცოდნის კონსტრუირებაზე ორიენტირებული შეკითხვები, ყველაფერი ემსახურება იმას, რომ საბოლოოდ მოსწავლემ შეძავამუშაოთ ეს საკითხები და საბოლოოდ მოსწავლემ გასცეს პასუხი იმას, როგორ განმასხვავოთ ნივთიერებები ერთმანეთისაგან. ჩვენი პირველი ნაბიჯი, ამ შემთხვევაში პირველ ნაბიჯში გაწერილი აქტივობები, უფრო წინარე ცოდნის გააქტიურებას ემსახურება. კონსტრუქტივისტული პრინციპებიდან გამომდინარე, ყოველი ახალი საკითხი ეფუძნება წინარე ცოდნას. ახალი მასალა კი პირდაპირ არ უნდა მიეცეთ მოსწავლეს, არამედ დაფუძნებული უნდა იყოს წინარე ცოდნაზე. მოსწავლეებს ბუნებისმეტყველების კურსიდან უკვე აქვს წარმოდგენა ნივთიერების რაობაზე, მის ფიზიკურ თვისებებზე. ჩვენ ვამსხვილებთ, ვაღრმავებთ ამ წარმოდგენას, გამოყვეთ კავშირს ნივთიერების თვისებებსა და მათ გამოყენებას შორის კავშირზე. სამიზნე ცნების კონსტრუირებაზე ორიენტირებული კითხვები აი ამ სახითაა ჩამოყალიბებული. რა არის ნივთიერება? რით შეიძლება ნივთიერებები განსხვავდებოდეს ერთმანეთისაგან? რა კავშირია ნივთიერებების თვისებებსა და
გამოყენებას შორის. ამ კითხვებს რო უპასუხოთ, მეორე სვეტში შემოთავაზებული გვაქვს შესაბამისი აქტივობები, რომლებიც კიდევ ერთხელ შეგახსენოთ, არ არის აუცილებელი ზუსტად ამ ფორმით დაამუშავოთ და ცოტა კლასო ოთახში ჩვენი შეხედულებების მიხედვით შეგიძლიათ შეცვალოთ. პირველი, რასაც ვაკეთებთ, ეს არის საინფორმაციო ტექსტის გაცნობა და ამ შემთხვევაში ეს მოსწავლეები ეცნობიან სახელმძღვანელოში შესაბამის საკითხს, გაწერილი რესურსებში მოცემული გვაქვს შესაბამისი პარაგრაფი თავისი გვერდებით დასამუშავებელი საკითხის და ასევე ერთ-ერთი რესურსი ჩვენთვის არის ტელესკოლის გაკვეთილი ნივთიერება, მისი თვისებები, ფიზიკური და ქიმიური მოვლენები. შესაბამისი მოვლენები მოცემული გვაქვს რესურსებში. ამის შემდეგ უკვე მოსწავლეებს თხოვთ, გამოიკვლიონ ტექსტის დამუშავების შემდეგ ყოველდღიური ცხოვრებიდან მათთვის ცნობილი ნივთიერების თვისებები და წარმოგვიდგინონ ცხრილი ნომერი 1-ის სახით, რომელიც მოცემული გვაქვს ასევე რესურსებში დანართების სახით. გაწონებული ვარ, თითოეულ თქვენ გასგეგნებათ საკუთარი იდეების ბანკი, არაჩვეულებრივად საინტერესო აქტივობებით, რომელსაც იყენებთ სასკოლო პრაქტიკაში და შეგიძლიათ თქვენი სურვილისამებ ჩაანაცვლოთ ნებისმიერი აქტივობა. მოსწავლეები ჯელობენ ცხრილში მოცემული, აი რა ნივთიერებებიც იქნება ჩვენ შევთავაზებთ თვითონ აირჩევენ, რა თვისებების გამოიყენება ეს ნივთიერებები და რა კავშირია ნივთიერებების თვისებებსა და მათ გამოყენებას შორის და ახსენენ მეორე ცხრილს, რომელიც ასევე მოცემული გვაქვს ნიმუში რესურსებში. ექსპერიმენტი მოიხსენებათ არის კვლევის ნაწილი და გარდა იმისა, რომ იგი უნდა იყოს უსაფრთხო, მარტივი და შესაბამებოდეს სასწავლო მასალას, ქიმიის სწავლების მოტივაციის ამაღლების ერთ-ერთი მნიშვნელოვანი სტრატეგია. ჩვენი მომდევნო აქტივობა არის ექსპერიმენტი, რომელიც ეხება ნივთიერების ფიზიკური თვისებების აღწერას და შესწავლას. შესაბამისი ექსპერიმენტის მსვლელობა, დეტალური ინსტრუქცია, აი დანარჩენ რესურსებში მოცემული გვაქვს დანართის საკითხ. ექსპერიმენტის შემდეგ მოსწავლეები ახსენებენ წლის ბოლოს და საპირველია გამოვაქვს დასკვნა, მაგრამ ყოველი ექსპერიმენტის წინ მოსწავლეებს ჩვენ ახსენებთ უსაფრთხოების წესებს, უსვამთ კითხვებს, რა მიზნით ატარებენ ექსპერიმენტს, უსაფრთხოების რომელი წესები დაცვა დაგჭირდებათ და რა რესურსი დაგჭირდებათ და ასე შემდეგ. ექსპერიმენტის შემდეგ უკვე გადავდივართ მომდევნო აქტივობაზე. ეს არის ფიზიკური და ქიმიური მოვლენების განხილვა. ამ ფიზიკურ და ქიმიურ მოვლენებსაზეც აქვს წარმოდგენა მოსწავლეებს ბუნებისმეტყველების კურსიდან და როგორც უკვე მოგახსენეთ, ჩვენ ამდაბიჯში ვაღრმავებთ ამ წინარე ცოდნას. მოსწავლეებს თხოვთ, გაეცნოთ სახელმძღვანელოში შესაბამის მასალას, რომელიც მითითებული გვაქვს რესურსებში შესაბამისი პარაგრაფი და შესაბამისი გვერდების სახით და შესაბამის სავარჯიშოებს, რომელიც სახელმძღვანელოს ქვემოთ არის გაწერილი საინტერესო სახელმძღვანელოები, ჩვენ კი დამატებითი აქტივობის სახით თავასოთ ტექსტზე მუშაობას. ტექსტში აღწერილი მოვლენებიდან ფიზიკური და ქიმიური მოვლენების გარჩევას და ამ წერას თხოვთ მოსწავლეს და ამ შემთხვევაში შევარჩიეთ ვაჟებ შაველას ერთ-ერთი ძალიან ლამაზი ლექსი შემოდგომა თაში. ჩვენი მომდევნო აქტივობა, რომელსაც მოსწავლეებს თავასობთ, არის ესეს შექმნა. ანუ მათი ცხოვრების ერთი დღის განმავლობაში მომხდარი ფიზიკური და ქიმიური მოვლენები აღწერონ და ბოლოს უკვე მოსწავლეები მსჯელობენ ქიმიური მოვლენის
ანუ ქიმიური რეაქციის არსზე შეობენ, საუბრობენ ამ ქიმიური რეაქციის გარეგნულ ნიშნებზე და ახსენებენ ცხრილს. ეს არის მესამე ცხრილი, რომელიც ასევე გვაქვს რესურსებში მოცემული ნიმუშის სახით. პირველ რიგში არის მოვლენა, მერე მოვლენის მნიშვნელობა ყოფა ცხოვრებაში და მოვლენის გარეგნული ნიშანი. ხოლო ჩვენ ამ შემთხვევაში უკვე ამ აქტივობებით უკვე ვიმზადებით მეორე ნაბიჯისათვის. მეორე ნაბიჯი ჩვენი ეს არის ჩვენი კომპლექსური დავალების შეფასების კრიტერიუმი, მეორე კრიტერიუმი. როგორ განვასხვაოთ ნარევი ნაირთისაგან? პირველ ნაბიჯში განხილულ ექსპერიმენტში, ესე იგი, მოსწავლეები ნივთიერების ფიზიკურ თვისებებს აღწერენ და განიხილავენ. ხოლო ამ შემთხვევაში უკვე მეორე ექსპერიმენტი, რომელსაც აქ მოსწავლეებს ვთავაზობთ, ეს არის რკინის სულფიდის თვისებების გამოკვლევა და ასე ვთქვათ, ვაგრძელებთ ექსპერიმენტების ციკლს რკინასა და გოგირდზე. შესაბამისი ექსპერიმენტის მსვლელობა მოცემული გვაქვს დანართის სახით რესურსებში, სადაც დეტალურად არის აღწერილი. ხოლო თუ შესაბამისი რესურსი არ აქვს, შესაძლებელია მოსწავლეებს ექსპერიმენტის ჩვენება ვიდეოურ გოლითაც საინტერესო ფორმით მივაწოდოთ და ამ ექსპერიმენტის ბმულით ასევე მოცემულია რესურსში. აი მაგალითად, ვიდეოურ გოლის ნახვის დროს პირველი ნაწილის შემდეგ მოსწავლეებს ხოლმე გამოთქვან ვარაუდი, მოხდება თუ არა ქიმიური რეაქცია გოგირდსა და რკინას შორის და წარმოიშობა თუ არა ახალი ნივთიერება. მიღებულ ნივთიერებაში რკინასა და გოგირდს ექნება თუ არა შენარჩუნებული თავისი თვისებები. ხოლო გავაგრძელებს შემდეგ ვიდეოურ გოლს და ვიდეოურ გოლის დასასრულს ამოწმებენ მოსწავლეები მათ მიერ გამოთქმული ვარაუდის სისწორეს, რატომ არის შეუძლებელი მიღებული ნივთიერებიდან, ანუ უკვე ნაერთიდან საწყისი ნივთიერების მიღება ფიზიკური მეთოდების საშუალებით და ექსპერიმენტის შემდეგ დაკვირვების შედეგად მოსწავლეები ავსებენ ცხედის ოქროს, რომელიც ასევე მოცემული გვაქვს დანართებში ექსპერისა რესურსის სახით. სამიზნეცოდნის კონსტრუირებაზე ორიენტირებული კითხვები არის შემდეგი სახით ჩამოყალიბებული მესამე სვეტში. რითგან სხვდება ნარევი ნაერთისაგან? რა იგულისხმება გამოთქმაში? სუფთა წყალი, სუფთა ჰაერი, იცვლება თუ არა კომპონენტების თანაფარდობის ცვლილებით ნარევის თვისებები და რა მნიშვნელობა აქვს ყოფას ყოველდღიურობაში? მოიყვანეთ მაგალითები ყოფა ცხოვრებიდან თქვენთვის ცნობილი ნარევისა და ნაერთების შესახებ და იმსჯელეთ მათ შორის რამს გავსება და მათ შორის რამს გავსება და განსხვავება. მომდევნო ჩვენი აქტივობა, ეს არის პრაქტიკული სამუშაო. ეს არის ამოცანების ამოხსნა, ნარევის ნაერთის შემადგენელი კომპონენტების მასური და მოსულობითი წილის განსაზღვრაზე. აქ უკვე ხელი შეხედულებისამებ შეგიძლიათ, აი ეს ნაწილი კონკრეტულად ამ კომპლექსურ დავალებაში განიხილოთ თუ აი როდესაც გადახვალთ მომდევნო საკითხი ხსნარებზე. ჩვენ გვთავაზობთ აი ამ ნაწილში ამ საკითხის დამუშავებას. ნაბიჯი მესამე, რა კავშირია ნარევის დაყოფის ხერხებსა და მათ შემადგენლობაში შემავალი ნივთიერებების ფიზიკურ თვისებებს შორის? რა გამოყენებას პოულობს ნარევის დაყოფის ხერხების ცოდნა ყოფა ცხოვრებაში ჩვენი კომპლექსური დავალების მესამე შეფასების კრიტერიუმი?
სამისტე ცოდნის კონსტრუირებაზე ორიენტირებული კითხვები შემდეგი სახითაა ჩამოყალიბებული. რატომ არის საჭირო ნივთიერებების გასუფთავება მინარევებისაგან? გაიცით დასაბუთებული პასუხი. რა პრინციპით არჩევენ მეთოდებს ნარევების დასაყოფად? მიუთითებთ გამოყენებული ქიმიური ჭურჭელი. როგორ შეიძლება დაყოთ ერთგვაროვანი და არაერთგვაროვანი ნარევი? მოიყვანეთ ნარევთა მაგალითები ყოფა ცხოვრებიდან და შეარჩიეთ შემადგენელ კომპონენტებად დაყოფის ხერხები. ანუ ესე იგი ამ კითხვებს რომ მოპასუხოთ, შესაბამისად გვაქვს გაწერილი შემდეგი აქტიობები. პირველ რიგში მოსწავლეები ეცნობიან ტექსტს ხელმძღვანელოდან, რომელიც მითითებული გვაქვს რესურსებში შესაბამისი პარაგრაფის და გვერდების სახით. თავაზობთ სიტუაციურ ამოცანებს, წარმოსახვით ექსპერიმენტებს, რა ხერხში არჩევთ მოცემული ნარევის დასაყოფად. ნარევი შეგვიძლია ჩვენ თვითონ შევთავაზოთ რა ფორმის ან მოსწავლემა თვითონ გამოიგონონ ეს ნარევი და როგორ დაყოფენ. სხვადასხვა ნარევის დაყოფის გეგმის შედგენას და ნარევის დაყოფის პროცესის თანმიმდევრულ აღწერას. შესაძლებელია რომელიმე მოსწავლეს ჰქონდეს სურვილი და ნარევის დაყოფის პროცესი ნახატის სახით ასახოს. ყოველივე ამის შემდეგ მოსწავლეებს თავაზობთ ექსპერიმენტის ჩატარებას და შესაბამისად ვიდეო რგოლის სახით კლიესკოლის ასეთი საინტერესო გაკვეთილს, რომელიც არის ნარევების და ეხება ნარევების და მათი ნარევებს და მათ დაყოფის ხერხებს. ამის შემდეგ, როდესაც ამ ექსპერიმენტს ჩავატარებ, შესაძლებელია აი გაიმართოს დისკუსია მსჯელობა ოპერაცხოვების ბაში ნარევთა გამოყენების მაგალითებზე, აი მათ შემადგენელ კომპონენტთა დაყოფის ხერხებზე და ასე შემდეგ. როდესაც სასწავლო მასალა ცხოვრებისეულ კონტექსტთანაა დაკავშირებული, მოსწავლე თეორიულ ცოდნას და მოსწავლე თეორიულ ცოდნას უკავშირებს აი ყოფით ცხოვრებას, აქცენტი კეთდება არა მხოლოდ დამახსოვრებაზე, არამედ სიხრმისეულ გააზრებაზე და რაც მაღალი საზრუნო უნარების გააქტიურებას უწყობს ხელს. და უკვე ამ განხილული აქტივობებით მოსწავლეები ჩვენს მიერ აქამდე, ესე იგი სამივე ნაბიჯი განხილული აქტივობებით, მოსწავლეები უკვე მზად არიან ნაბიჯი მიმოთვისათვის, ანუ ეკოლოგიური ცნობიერების კუთხითაც განიხილონ ჩვენს მიერ განხილული საკითხი. ნაბიჯი მეოთხე, ეს არის მეოთხე კრიტერიუმის შეფასება, ჩვენი შეფასები კომპლექსური დავალების შეფასების კრიტერიუმებში არის მეოთხე, არის თუ არა ბუნებრივი ნარევების დაცვა, ჩვენი სიცოცხლის დაცვა და რატომ? თქვენ რას აკეთებთ გარემოს დასაცავად? როგორ გამოიყენებთ ამ კუთხით მიღებულ ცოდნას და რას ურჩევთ მეგობრებს? მოსწავლეებს ვაძლევთ დამატებით საკითხავ მასალას, დამატებით საკითხავ მასალას. ეს არის გარემოს დაცვითი ინფორმაციის და განათლების ცენტრის თავისუფალი გაკვეთილი, არაჩვეულებრივად საინტერესო მასალა თავისი შესაბამისი გვერდებით. ამასთანავე ვთხოვთ მოსწავლეებს თავათაც მიიძიონ ინფორმაცია და ეცნობიან ბუნებრივი და ხელოვნური ნარევების შესახებ ფაქტურად ინფორმაციას. სამიზნეცოდნის კონსტრუირებაზე ორიენტირებული შეკითხვები ასე გვაქვს ჩამოყალიბებული. რამდენად მნიშვნელოვანია ბუნებაში ნარევის არსებობა ან მისი ხელოვნური შექმნა? რა გავლენას ახდენს ბუნებრივი ნარევების, რა ახდენს გავლენას ბუნებრივი ნარევების გაგრძელებაზე და როგორ შეიძლება ავიცირდეს თავიდან ბუნებრივი ნარევების შედგენილობისა და თვისებების ცვლილება? ინფორმაციის მოძიების და გაცნობის შემდეგ მოსწავლეებს თავაზობთ სიტუაციურ ამოცანებს ბუნებრივი ნარევების დაბინძურებით გამოწვეული პრობლემების შესახებ, დისკუსიას, დებატებს,
თუმცა შეიძლება თავად შევთავაზოთ ჩვენ თემა და საკითხი. თუმცა ასეთ დროს მოსწავლეებისგან თავად მოდის იდეები, იდეების გენერირება ხდება და მსჯელობისა და ფიქრისათვის საინტერესო იდეებს გვთავაზობენ. ამ აქტივობების გადამუშავების შემდეგ მოსწავლეები ეტაპობრივად მიდიან დასკვნამდე იმის გააზრებისკენ, რომ მოხმარების შედეგად ბევრი ნარევების თვისებები იცვლება, ნიადაგი იფიტება, წყალი ჭუჭიანდება, ჰაერში უამრავი მავნე ნივთიერება გროვდება, რაც ჩვენს ჯანმრთელობაზე უარყოფითად მოქმედებს, ის რომ ბუნებრივი ნარევების დაცვა, ჩვენი ცხოვრების დაცვა, არის საბოლოოდ გააკეთებენ ამ დასკვნას. ფიქრობ, ამ კუთხით კომპლექსური დავალების წარმოჩენა მოსწავლეების ეკოლოგიური ცნობიერების ამაღლებას შეუწყობს ხელს. ამათ აქტიურ ჩართულობას გარემოს დაცვით ღონისძიებებში და ჩვენი მიზანი ხომ ეს არის, რომ თეორიული ცოდნა აისახოს ცხოვრებისეულ კონტექსტში. კომპლექსური დავალების განხორციელების პროცესში ჩვენს მიერ ყოველი აქტივობა ორიენტირებული უნდა იყოს იმაზე, რომ მოსწავლეებმა კომპლექსური დავალების მოსწავლეებს დაგეხმაროთ კომპლექსური დავალების შესრულებაში. გამოგვავლინოთ მათი საჭიროებანი, მირცეთ დამაკვალიანებელი, გეზის მინცემი უკავშირი, განმავითარებელი შეფასების სახით, რომლის შესანიშნავი ინსტრუმენტია სოლო ტაქსონომია, რომელიც გვეხმარება მოსწავლის სწავლის პროცესის შესწავლაში. გავიგოთ, რომ დონეს მიაღწია მოსწავლე და როგორი პროგრესი აქვს რომ უნარებში. რა ხან შეფასება ვახსენე, გიტყვით, რომ თუ ჩვენ კომპლექსურ დავალებას შემაჯამებელი დავალების სტატუსს მივანიჭებთ, ამ შემთხვევაში შესაძლებელია გამოვიყენოთ განსაზღვრული შეფასების რუბრიკები, რომელიც არაერთგზის გამოკეთებია და წინასწარ შევგავაცნოთ მოსწავლეებს. დაგვრჩა კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ნაწილი, ეს არის ნამუშევრების წარდგენა, სადაც მოსწავლე მინი რეფლექსიის სახით კიდევ ერთხელ დაფიქსირებს რა ეტაპების გავლით შესრულდა დავალება. ამ დროს დასმული კითხვები მნიშვნელოვანია, რადგან ასევე მაღალი საზრუნო უნარების გააქტიურებას ემსახურება. აი ეს კითხვები მოცემული გვაქვს აქ შეკითხვები განმავითარებელი შეფასებისათვის. ეს სურვილისამებრ შეგიძლიათ შეარჩიოთ ყველა კითხვის დასმა, აუცილებელიც არ არის. როდესაც მოსწავლე თავად განასოგადებს მიღებულ გამოცდილებას და სწავლის გასაუმჯობესებელი დასკვნის გამოტანას ეჩვევა, ეს თავად უკვე მაღალ საზრუნო უნარების გააქტიურებას ემსახურება. როდესაც თითოეული მათგანი საკუთარ ნაშრომს წარადგენს და გვიამბობს თავის გამული გზაზე და ხედვასაც გვიზიარებს, ერთი შეხედვით ერთი ჩვეულებრივი არც ისე გამორჩეული დავალების მიღმა შესაძლოა მოსწავლის საოცარი გამოცდილება და აღმოჩენა იმალებოდეს. ჩვენი სამკვლევის განხილვა ამით დასრულდა. ისობებთ წარმატებებს თქვენს პროფესიულ საქმიანობაში. მადლობთ ყურადღებისათვის.